ამინდმა შეიძლება ბოლო მოგვიღოს. ძალიან ვამაყობ შენ რომ აგირჩიეს. ექიმი ჯეიმს დაგი. მზად ვარ ვიმსახურო. გენერალი მალე მიგიღებთ. D-Day ისტორიაში ყველაზე მასშტაბური საზღვაო ოპერაცია იქნება. ჩერჩილმა მითხრა, რომ ქვეყნის საუკეთესო მეტეოროლოგი ვბრძანდებით. თქვენი პროგნოზი მჭირდება. ყურადღება, ყურადღება. ჯარისკაცებს იდეალური პირობები სჭირდებათ. თუ დიდი ტალღები იქნება, არაფერი გამოვა. სერ, ამინდის გრძელვადაზე პროგნოზირება შელამაზებული ვარაუდია. საფრანგეთში ორშაბათს, 5 ივნისს შევდივართ, 61 საათი გაქვთ. ომის ბედი და ათასობით სიცოცხლე, ამაზეა დამოკიდებული. ჩერჩილმა მითხრა, რომ გენიოსია. კაცებს ეგ სიტყვა ძალიან უყვართ. 3200 კილომეტრის რადიუსში ყველა მეტეოსადგურის მონაცემები მომაწოდეთ. რახან გავზომეთ, ესე იგი მჭირდება. კაპიტანო, ეს გენერალი მონტგომერია. მტერმა ამ რეგიონში თავდაცვის ზომები გააორმაგა. თუ გადავდებთ, ამ ომს წავაგებთ. კარგად მივდივართ, სერ. ამინდიც გვეხმარება. დიდად ვერ დაგეთანხმებით. ეს არ მოეწონებათ. ნორმანდიის სანაპიროსკენ ორი ძლიერი შტორმი მოემართება. ზუსტად ამ წუთებში. დარწმუნებული ხართ? დარწმუნებული ვარ, რომ ქარიშხალი იქნება. ეგ საკმარისი არ არის. რატომ ხართ დარწმუნებული, რომ ქარიშხალი იქნება? D-Day წყნარი იქნება და მზიანი. ბრმა ხომ არ ხარ? ხვალ თუ შეიჭრებით, მათ წყალი წაიღებს. ჩემი ხალხი მატჩის დღისთვის მზადაა. როგორღაც რაიმე ხერხით სანაპიროზე გაიყვანეთ, დანარჩენი კი მე მომანდეთ. ჯარისკაცებო, მეზღვაურებო და მფრინავებო, მთელი მსოფლიო ახლა თქვენ გიყურებთ. სტაგი აუცილებლად გადავდება. წავიდეთ თუ არ წავიდეთ, მხოლოდ ეგ მაინტერესებს. ბუნების რისხვა მართლა არსებობს. ფაქტებს თვალი უნდა გაუსწოროთ. როგორი საშიშიც არ უნდა იყოს. კაპიტანო სტაგ. აიღებთ თუ არა პირად პასუხისმგებლობას ომის წაგებისთვის?